მიმდინარე კვირას ერთ-ერთი მთავარი სიახლე ონკოლოგიური პაციენტებისთვის მედიკამენტების კლინიკაში მიღების გადაწყვეტილება იყო. ჩანდაცვის სამინისტრო მხოლოდ ამ ინიციატივაზე არ ჩერდება და როგორც მინისტრმა აღნიშნა, აქცენტს ხარისხიანი სერვისის უზრუნველყოფაზე აკეთებს. ამ მხრივ კი განსაკუთრებული გეგმები უწყობას რეგიონების მიმართულებით აქვს. უფრო კონკრეტულად რა სერვისებზეა საუბარი თამარ ჩიკვატიაგვი ამბობს. დაპირება შესრულებულია, ფოთში დიალიზის ახალი კაბინეტი გაიხსნა. ადგილზე ჯანდაცვის მინისტრი იმყოფებოდა. მიხეილ სარჯველაძემ ცენტრი დაათვალიერა და სამედიცინო პერსონალსა და პაციენტებს შეხვდა. ცენტრის გახსნამდე ფოთის მუნიციპალიტეტში ბენეფიციარები დიალიზის სერვის კერძო კლინიკაში იღებდნენ, თუმცა ეს შესაძლებლობა ერთი თვის წინ შეეზღუდათ. ახლა კი ფოთში ახალი, მაღალი სტანდარტების შესაბამისი დიალიზის ცენტრი ფუნქციონირებს. ჩამოვედი ფოთში, დაკეტილი იყო, შემდეგ ქობულეთში მომიწია სიარული, 4-ის გავიკეთე დიალიზ. ეხა დღეს ძალიან მოყოფილი ვარ. ამაზე ბედნიერება რა არის? რომ ადგილზე მოხვალ, ტრანსპორტირება არ გიწევს ბევრი. მას შემდეგ, რაც ქალაქში არსებულმა დიალიზის ცენტრმა ჩვენ დაუნებურად შეწყვიტა აღნიშნული პაციენტების მიღება, ჩვენ მინისტრთან ერთად შეხვდით ჩვენს ბენეფიციარებს და პირობა აღუთქვით, რომ უმოკლეს ვადებში იქნებოდა აღნიშნული პრობლემა გადაჭრილი. მეორე დღესვე მინისტრი ეწვია ქალაქს და მიცა პაციენტებს დაპირება, რომ სახელმწიფო თავად იზრუნებდა ამ სერვისის მიწოდებაზე და ერთ თვის თავზე ჩვენ შევძელით ქალაქში გაგვიხსნა ახალი დიალიზის კაბინეტი ახალი ტექნიკით განახლებულ შენობაში. რუხის რესპუბლიკური კლინიკა ერთ-ერთია, სადაც ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე პაციენტები საჭირო პრეპარატებს კლინიკაშივე იღებენ. სამედიცინო სერვისი ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით გაუმჯობესდა. ეს ჩვენი საყიდელი არ იყო, მაგრამ ჩვენ გვიწევდა სიარული თვითონ ამანტყოფებს, ზოგი სხვას მიხმარებდი და ახლა აქრო დახვდება წამალი, ძალიან კარგია ჩვენთვის. რუხის რესპუბლიკის საავადმყოფოში ძალიან კარგი სერვისი მომსახურების გაიხსნა, ეს ახალი ფართო სივრცე, რომელიც აუცილებელი იყო. ადგილზე იქნება წამლის მომარაგება და პაციენტი უფრო კომფორტულად იგრძნობს თავს. ჯანდაცვის სამინისტროს პრიორიტეტი პაციენტების საუკეთესო ინტერესებზე ზრუნვა. ონკოპაციენტებისთვის სამედიცინო მომსახურების გაუმჯობესება კი მიხეილ სარჯველაძის განცხადებით ამ მიზნის შესასრულებლად გადადგმული მორიგი ნაბიჯია. ჩვენ გავეცანით ადგილზე უშუალოდ იმ მომსახურების ახალ მოდელს, რომელიც დაინერგა, სულ ახალი ამბავია, როდესაც პაციენტებისთვის მედიკამენტების მიწოდებაში მოხდა აი ამ სირთულეების მოხსნა, რომლითაც იყო შეწუხებული, რა თქმა უნდა, პაციენტთა საკმაოდ დიდი ნაწილი, რომელთაც უწევდათ რეცეპტის მიღების კლინიკაში რეცეპტის მიღების შემდეგ თავად მედიკამენტის მოძიება სააფთიაქო ქსელში და შემდეგ ისევ კლინიკაში დაბრუნება. სწორედ ამგვარად წარმატებულად დაინერგა ეს პრინციპი ამ საავადმყოფოშიც, ყველაფერი საამისოდ მზად არის და გამართულია და მომავალშიც, რა თქმა უნდა, ეს სწორედ ამავე პრინციპებით იფუნქციონირებს. პირადად გავეცალით ონკოლოგიური პაციენტების მდგომარეობას, რომელსაც ნამდვილად მაყოფილება გამოთქვენ იმ ინიციატივით, რომ მათ ქიმიოთერაპიის თუ სხვა თერაპიისთვის განკუთვნილი მედიკამენტები უკვე ადგილზე ხვდებათ. სამინისტროს მნიშვნელოვანი მიმართულებაა რეგიონებში მცხოვრები მოქალაქეებისთვის მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობა. ჯანდაცვის მინისტრი უკვე შეხვდა სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონის სამედიცინო დაწესებულებების ხელმძღვანელებს. ყურადღება გამახვილდა რეგიონში არსებული კლინიკების საჭიროებებზე.